საკრებულო გადაწყვიტა. Დღეს ჩემი ინიციატივა იყო იმაში, რომ რაც მოსახლეობიდან გამომდინარეობს, იქიდან გამომდინარე, რომ აი ქუჩებს არა მარტო აი ჩიხებით და იმით არ შემოიფარგლოს, რომ აი უნდა აუცილებლად უნდა ერქვა სახელი, იმიტომ რომ მომავალი თაობა დღესდღეობით ღებულობს ახალ პასპორტებს, ქალაქი რომელიც შემოვერთა უკვე. Raionul romelic ce mă uită ca lax, da, mă spun, ahal gazdoba, știi, de ba, ai taviant pasport, ci e celos cucia, arată cihi, m-am gândit, adlis, pirueli cihi. Da, mă sunt dacă și de bici, anche si spirueli cihi, e xau bari, cu chidia ris pe uri sacet, trebuie romelic infrastructura, cel de batres, ai monaco, ci s-a dat adlia, cuia, da, am asta dacă și de bici, ic mim din are obsiză, ahal cu ce bici, le băgați, აქედან გამომდინარე კომისია მუშაობს იმასთან დაკავშირებით, რომ აი ქუჩებს დაერქვა სახელი. Grigol Eliavas სახელი რატომ მაიდემაც? Grigol Eliava იყო მოგახსენე თქვენ, რომ ეს იყო დღესდღეობით აგერ პირველი სავადყოფო რომელია იმის დაამარსებელი, რომელმაც დაარსა აი თქვენ მოგახსენებათ, რომ კახაბრის მიდამოებში და იმაში იყო გავრცელებული ისეთი ავადყოფობა, რომელსაც ერქვა ეს დაერქვა და მოვიწყდა მალარიის დასახელება, ნუ მალარია იყო გავრცელებული, სადაც დაიგო ევკალიპტები, შემდეგ ეს ევკალიპტების და აი ამ სხვადასხვა შემოტა იქ კიდე იყო ესეთი რაღაცა, რომელსაც ნუ საიდანაც ეს გრიგოლ ელიავამ დაარსა ეს ყველაფერი, თუნდაც მაგალითად ევკალიპტების გაშენება და ამ ხეების დარგვა. აქედან გამომდინარე ეს ასოცირდება იმასთან, რომ აი ამ ტერიტორიაზე ხდებოდა და აქედან გამომდინარე აი გრიგოლ ელიავას სახელობის ქუჩა დაერქვა. ახლა ბევრი ისე არასწორია.